რომელი წიგნებით მოვემზადოთ B2 დონეზე. თუ ისეთ წიგნს ეძებთ, რომელშიც ყველაფერია, ვგულისხმობ ტექსტები, მოსასმენები, გრამატიკა, ლექსიკა, სავარჯიშოები, ვიდეოები და ასე შემდეგ, მაშინ ამ წიგნს ვუწევ ძალიან დიდ რეკომენდაციას. მეორე, ლექსიკისთვის ეს არის ძალიან კარგი სახელმძღვანელო, შედის პატარა ტექსტები, სიტყვები არის მოცემული ინგლისური განმარტებებით და სავარჯიშოებიც გვაქვს, რომლებიც გვეხმარება ამ სიტყვების უკეთ დამახსოვრებაში. ჩემს მოსწავლეებს ძალიან მოსწონთ ეს წიგნი. ეს არის. თუ აპირებთ FC-ის გამოცდის ჩაბარებას, მაშინ ამ ორ წიგნს გირჩევთ, რადგან ძალიან ბევრი მსგავსი სავარჯიშო შედის, რაც FC-ის გამოცდაზეა და თან ძალიან საინტერესო ტექსტებსაც შეხვდებით წიგნებში. B2 დონეზე უკვე უნდა დაიწყოთ მაღალი დონის ლექსიკის გამოყენება. ისეთი მარტივი სიტყვები, როგორიც არის good, bad, interesting, important და ასე შემდეგ, უნდა ჩაანაცვლოთ მაღალი დონის ლექსიკით. სწორედ ამაში დაგეხმარებათ ეს წიგნი. მე ვარ თამარ ბაქრაძე და თუ ინგლისურით ხართ დაინტერესებულნი, გამოიწერეთ ჩემი გვერდი.